როგორც ვიცით, ყველას გვისმენენ ტელეფონზე, აბსოლუტურად ყველაფერი ისმენებოდა განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობის წევრების და იმის რომ ეს ნამდვილად ასეა და კიდევ ერთხელ დავადასტუროთ თვალნათლივ, გასაგებად და მარტივად ერთი პატარა ექსპერიმენტი უნდა ჩავატაროთ. ახლა მე ცოტა ხანში დავურეკავ ზურა ჯაფარიძეს, რომელიც აქვე ოთახში იმყოფება, ღია ტელეფონით, სატელეფონო ხაზით და დაველაპარაკები, ასე ვთქვათ, პირობითად არ არსებულ ხვალინდელ აქციაზე, რომელსაც თითქოს ჩვენ გეგმავთ და გავაკეთებთ კონკრეტულ ადგილზე, კონკრეტულ დროს. ხვალ ჩვენ მივივართ ან კონკრეტულ ადგილზე, კონკრეტულ დროს და დაგვხვდებიან ჰაკინ-ფაშას გამოგზავნილ ტიტუშკები, რომლებიც როგორც კი რაღაცას გაიგებენ ხოლმე, მსგავსად ასე მიყრიან სადღაც და ხელს უშლიან აქციის ჩატარებას. ასე რომ ყველაფერი იქნება გასაგები და ყველაფერი იქნება მარტივად ნათელი. დავიწყოთ ექსპერიმენტი. უწყვეტი კადრი რაც თავარია. ალო, ზურა საით ხარ? ოფისი. იცი რა მინდა, აი ხვალინდელ ამბავზე რა შვებენ, ერთი 10 აქტივისტი მინდა რა. ხოხტები რაც გეუბნები. მოსაშვი. კი, მოსაშვი 3 საათს. და ნუ დიდი არაფერი ხა არ გინდა იქ რაღაცა. ჩვეულებრივ ბავშვები ავარჩიოთ, შევარჩიოთ ესეთი, არაფერი მივივალთ, ახლობთ ერთი 10 ბავშვი. რაღაცა დაწერილი პლაკატები უკვე გვაქვს, ერთ სიმბოლურად, ერთ სამურავს მოვდათ 3 საათზე, ნუ საფთან რა, ეგრე ხოხტები ვისთანდარები. არა, ნუ ჩვენ ვიქნებით ახლა მივივალთ უბრალოდ, ახლობთ ერთი 10 წუთიანი ჟურნალისტებს პრესას რაღაცებს გავაგებინებთ, უცბად მივარდებით რა, მაინც მოიც ვიღაცას მოუშვებო მე. აი, ერთ სიტყვით მოსაშვი საფთან და იქ რაღაც ჰაკინ-ფაშა ის არის. არანაირ ჟურნალისტებს არ ვეუბნებით, არანაირ პრესას არ ვაფრთხილებთ, უბრალოდ აი ხა ეს სატელეფონო ზარი ჰაკინ-ფაშას კაბინეტში აინაცვლებს და გამოაგზავნის ძვირფას ტიტუშკებს 3 ადამიანი. მე ზურამ და შენ.